საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თავის ადგილობრივ ხელისუფლებას დანაშაულში ამხელს. 1.5 და 15 ლიტრი ღვინო თითო კორპუს, ასეთი იყო რუსთაველების საჩუქარი, რომელიც საღდგომოდ მერიისა და საკრებულოს წევრებისაგან მიიღეს. ამ ფაქტს მეცხრე არხთან საუბარში ადგილობრივი მოსახლეობაც ადასტურებს. მართველი პარტიის მიერ მიღებული ახალი კანონით ამომრჩევლის მოსყიდვა ჯარიმით ან სამწლიანი თავისუფლების აღკვეთით ისჯება. Ამ ეზოში კი არა, ყველა ეზოში იყო. რუსთაველები იმ საჩუქრებზე საუბრობენ, რომელიც აღდგომოდ ყველა კორპუსის მცხოვრებმა მიიღო. 1.5 და 15 ლიტრი ღვინო, ასეთი იყო სადღესასწაულო საჩუქარი, რომელიც ერთი ნაწილის თქმით მერის წარმომადგენლებმა, ხოლო მეორე ნაწილის თქმით საკრებულოს ნაციონალმა წევრებმა დაარიგეს. Хвари, ღვინო. Хвари, კი. Вино тоже. Подарка очень хороший был. Миღეს, მეზობლებმა მიიღეს, კი. მეცასული ვიყავი და რომ მოვედი, ხვარი დაკლული იყო უკვე. Титеол корпус, ეგი. Это схварс да 20 литра гвиндоте асачукребдნენ, ასე ვთქვათ. Имас расაც რუსთაველები მეცხრე არხთან ადასტურებენ ადგილობრივ ხელმძღვანელებს და საკრებულოს ნაციონალურ წევრებს არსმენიათ. აღდგომის მილოცვა მე არ მგონია რომ ამ პრობლემა იყოს ზოგადად. Თუ საღდგომოთ ადამიანმა კეთილი გულით მიიტანა რაღაცა და ვთქვა დაპატიჟა მოსახლეობა და მოსახლეობას მოეწონა, ეს მათი გადასაწყვეტია და მათი არჩევანია. რუსთავის მერია მეცხრე არხთან ოფიციალურად წერილობით უარყო, რომ მსგავსი სახის აქცია თვითმმართველობის მხრიდან არ განხორციელებულა. მეტიც, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციასაც კი არფლობენ. მისი პასუხისგებლობა დადგება მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს საკუთარი კვლევა გამოაქვეყნა, სადაც ფაქტი შეაფასა როგორც ამომრჩევლის მოსყიდვა, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. ეს კი სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს ჯარიმას ან თავისუფლების აღკვეთა 3 წლის ვადით. Партия секрезалеба кандидатის წარმომადგენლის ან სხვა პირის მეშვეობით პირდაპირ ან არაპირდაპირ საქართველოს მოქალაქისათვის ფულადი სახსრების საჩუქრებისა და სხვა მატერიალურ ან არამატერიალურ ფასეულობათა გადაცემა. ამაზე რეაგირება არის საჭირო და პირველ რიგში რა თქმა უნდა პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს თვითონ იმ პირის, რომელიც ახორციელებს მოსყიდვას ამორჩეულის. ეკატერინაური განმარტავს, რომ დეკემბერში მიღებული მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონით ადგილობრივი საკრებულოსა და მერის წარმომადგენლებს, რომლებიც პოლიტიკური მოძრაობის წევრები არიან, არ აქვთ უფლება მსგავსი სახის საჩუქრები გადასცენ, რადგან ეს სასახად ამორჩევლის მოსყიდვაა, რითაც კონტროლის პალატა უნდა დაინტერესდეს. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში კი კანონდამრღვევია როგორც საჩუქრის გამცემი, ასევე მიმღები.